საინტერესებს დღის განმავლობაში კი რა და დილიდან რას ამბობენ ვარსკვლავები? თუ ვისი ვისაში ამას გულისხმობ. ეგეც საინტერესოა. მოკლედ ასტროლოგიური პროგნოზით მიხეილ ცაგარელი შემოგვიერთდა დილამშვიდობისა და შეკითხვა მაქვს, თუ გავითვალისწინებთ, რომ დღეს დაბადების დღე აქვს ევიტა პერონს, პეტრე ჩაიკოვსკის, გარი კუპერს, ცუდი არ უნდა იყოს, ხო? კუროები არიან, რაზეა საუბარი, ხო, კურო საერთოდ ძლიერი ნიშანია, ჩემო კარგო და იქ პეტრე ჩაიკოვსკი შედის და ეკატერინე მეორე და უამრავი სხვა შეიძლება ჩოსტი ვანდერი და ასე შემდგომ, ხო? მაგრამ თავარი რა არის, ეგ პირველ რიგში მე მინდა ესე იგი მცირეოდენი მიმოხილვა ამ კვირისა. მაისში ყველაზე რთული კვირაა. ამიტომ ცოტა ყურადღებით ყველა ნიშანს, ვიდრე წყალქვეშა დინებები აუცილებლად ყველას ექნება ცოტათი მაინც. მიუხედავად იმისა, რომ კურო არის სტაბილურობის და ერთგულების მეხუთმე, ეს ტენდენციები მაინც წინა პლანზეა. ამინდის მეტნაკლებად დალაგებულია, თუმცა ხვალზე შეიძლება ცოტა იწვიმოს, მაგრამ მთლიანობაში მაინც სტაბილურია. ამის და მიუხედავად, მოდით დავუშვათ ზოგადი ტენდენციები რა, დღევანდელი დღით დავიწყოთ. თვარე ქმნის დაძაბულ ასპექტებს მარსთან და ურანთან, ნიშნავს რას? ემოციური კონტროლი აუცილებელია. ემოციაზე დაკარგვა კონტროლისა დღეს ფაქტობრივად კონფლიქტის სერიოზულ ნიშნებს შექმნის. ეს ერთი. მეორე, საცობები ქუჩაში. ტრაუმულობის და ავარიულობის ტენდენცია რადიკალურად მატულობს, რატო სულ სწრაფობა მატულობს ადამიანში. ყველას უნდა წინა პლანზე, ყველას უნდა დიქტატორული ან ეგოისტური ტენდენციების დაკმაყოფილება, რაც შეიძლება გახდეს არასასიამოვნო პრობლემების ფაქტორი, ეს ერთი. დღევანდელი დღე. მეორე, 9 რიცხვი ძალიან მნიშვნელოვანია, აი აქ ახლა ოთარი არ გვესწრება, თორე ის დამედასტურებდა ამას, რომ არის ავესტიურ კულტურაში ეს დიდი მოყვარული ამ კულტურისა მინდა გითხრათ. და აქ ავესტიურ კულტურაში არის ეგრეთ წოდებული ოქროს ფარშევანგის ცნება. ეს არის სულიერი განვითარების, ეს არის სულიერი ბედნიერების და აღშენებული ენერგიების და სიყვარულის მატარებელი სიმბოლო. დღეს ოქროს ფარშევანგი ეწინააღმდეგება მე-19 გრადუსს დამანგრეველ გრადუსს მორიელის. რაც ნიშნავს იმას, რომ 9-ში ადამიანს მეცემა საშუალება სულიერი განახლებისა, სულიერი განვითარებისა, სულიერი ბედნიერების შეგრძნებისა. 9 ფაშიზმზე გამარჯვების მაქსიმალურად ამ შემთხვევაში ეს მოდით გამოვიყენოთ ფაშიზმს ცალკე თემა მიეძღვნება ალბათ, მაგრამ ჩვენ გამოვიყენოთ სულიერი განახლებისათვის, ვილოცოთ მეტი ურთიერთობა სულიერ ელემენტებთან, რათა მოხდეს ასე ვთქვათ სულიერი ტრანსფორმაცია თითოეულ ჩვენთაგანში, ამის საშუალება ჩვენ გვექნება. და ბოლოს 3 დღე ამ კვირისა ეთხოვს ყურადღებას პარასკევი. ელექტროტექნიკა, კომპიუტერული ტექნიკა შეიძლება უცებ მოიშალოს ანაერიოს პროგრამები. ამიტომ ცოტა ყურადღებით ამ თვალსაზრისით ტექნიკურ პერსონალს განსაკუთრებით. შაბათი კვირა მოგზაურობის და მგზავრობის კუთხით ცოტა მეტი ყურადღება ვინც აპირებს წასვლას სადმე, მით უმეტეს აეროპორტებში შეიძლება უცებ ბარგი დაიკარგოს, უცებ გადაიდოს რეისი, ან რამდა გვარმა, ცოტა ნერვი მომშელმა ტენდენციებმა შეიძლება ეჩინონ თავი. ნუ არ მედის ჩვენი ასე ვთქვათ თავი. მეც გადავწვი ბილეთს. ხო, შეგვიძლია შვიდად ვიყოთ ამ თვალსაზრისით. ეს ზოგადი ტენდენცია. რაც შეეხება ახლა თითოეულ ზოდიაქოს ნიშანს, ვიმეორებ ყველას გვაქვს წყალქვეშა დინებები, რომელსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, რაში მდგომარეობს ეს. მაგალითად, ვერც მე არ ვrčo. არც ხელშეკრულებების დადებას ამ კვირაში, არც მოლაპარაკებების წარმოებას, მაქსიმალურ სიფრთხილეს ურთიერთობებში, იმიტომ რომ კონფლიქტების ალბათობა მისი მომატებული აგრესიის ფონზე ყველგან იქნება მაღალი. ამიტომ ვერძისთვის უმჯობესია, რაც შეიძლება ფრთხილად, წინდახედულად ტაქტი წამოწიოს წინაპლანზე და ესე იმოქმედოს დელიკატურად. კუროს რაც შეეხება, ხო, ყველაზე აქტიური ნიშანია ახლა ძე კურო ზოდიაქოშია და პერსპექტივები ყველაზე მეტია ყველა დონეზე, ამიტომ ნიშანი აქტიური ენერგიულია, ჯანმრთელობასაც არაუშავს. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ აქ სხვა მხრიდან რა პრობლემა? მოტყუების მისი მცდელობა მოიმატებს და დეზინფორმაციის, არასწორი ინფორმაციის მიღების მცდელობა. ესე იგი, ნებისმიერ ინფორმაციაზე მეწონით ამ ნიშანმა უნდა გადაამოწოს, მით უმეტეს თუ ეს ინფორმაცია ეხება ფინანსებს. სხვა კუთხით პერიოდი კარგი და სასიკეთოა. ტყუპებს ალბათ აქვთ ყველაზე რთული, ორი ნიშანი ალბათ ყველაზე რთული განსაკუთრებით ისაც შეიძლება აღვნიშნოთ, ეს არის ტყუპები და ეს არის თხის რქა, ეს ორი ნიშანი. ტყუპებს მოდით ესე ვთქვათ, რომ აქვთ ურთულესი პერიოდი, იმიტომ რომ ენერგოტონუსი ყველაზე დაბალია წლის განმავლობაში, ამიტომ ადვილად იღლება, შეიძლება შეცდომები დაუშვას, შეიძლება გაუაზრებელი სიტყვებით აწკეინოს სხვა ადამიანებს, ან ფარული მტრები შეიქმნას, რასთვარია თვითონ უკმაყოფილოა, როგორც საკუთარი თავით, ასე იყოფ და მოქმედებით. რამაც შეიძლება გამოიწვიოს დაძაბულობა. არაფერს ახალს მნიშვნელოვანს აქ მე არ ურჩევ ამ ნიშანს. ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოს, შვიდ ცხოვრებულ რიტმზე გადაერთოს, იმიტომ რომ ძალიან მალე მოვა ის დრო, როდესაც მზე გადავა მიზოდიაქოში და ტყუპები, რომ ეთქვიან ტრანსფორმაციას განიცდის და ექნება უფრო მეტად წარმატებული. კერჩხებს რაც შეეხება ჩემო კარგო, მთავარი პრობლემა, რომელიც აქ ამ ნიშანს წყალქვეშა დინება რა. ნამდვილად კარგად მისდის საქმე უმრავლეს შემთხვევაში შეიძლება ზედმეტმა თვითრწმენამ საკუთარი შესაძლებლობებისა და
გააშვებინოს შეცდომების სულ სწრაფობის ნიადაგს. ეს არის მთავარი, რამაც შეიძლება სხვაშორის მე ფინანსური პრობლემებიც გამოიწვიოს. ამიტომ ნუ ვიჩქარებთ, ვიმოქმედოთ პრინციპით 7 ჯერ გაზომე ერთხელ გაჭერა. მით უმეტეს. ზოგადად ხო სულ სწრაფები არიან კერჩხებები? არა, არავითარ შემთხვევაში კერჩხები არ ითვლება. სულ სწრაფი არის ტყუპები და არამს კერჩხები. კერჩხები საკმაოდ თხილია და ინტუიციურია. სხვაშორის ინტუიცია მზარდია ამ კვირაში. ეს ნიშანი წარმატებულიც არის, ენერგოტონუსიც მაღალი აქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი სწორედ მისიც თუნება ამ კვირის უკავშირდება ზედმეტ თვითერწმენას და სულ სწრაფობას. რის მიმართ უნდა იყოს განსაკუთრებული ყურადღება. ლომს რაც ეხება იმპერატორთან ნიშანს, პირველში მოდით დავუშვათ, რომ ლომების უმრავლესობა აღმოჩნდება ინტრიგების ფერმუხში, ფარული მტრები, ჭორები, ინტრიგები მათ საწინააღმდეგოდ ამოქმედება, მით უმეტეს წინა პერიოდის წარმატებები და ლომის გაზვიადებული ეგოიზმი, აქ შეიძლება გახდეს უკვე სერიოზული კონფლიქტების საბაბი. რამაც შეიძლება ეს პრინციპში იმპერატორული ნიშანი ჩააგდოს ცოტა ისეთ მელანქოლიურ დეპრესიულ მდგომარეობაში. ესე იგი, არავითარ შემთხვევაში არ აყვეთ ამ დეპრესიულ ელემენტებს. ჩვეულებრივად განაგრძო ცხოვრება, მუშაობა, ოღონდ ზედმეტის არის კომოქმედებების, ახალი საქმეების დაწყების და სერიოზული მოლაპარაკებების გარეშე. ეს კვირა უნდა მშვიდად გამლოთ, იმიტომ რომ შეცდომების ტენდენცია მაღალია. ამიტომ ჯობია შემოვიფარგლოთ და ვიწრო წრით და მშვიდი სამუშაოთ. რაც შეიძლება ქალწულებს ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც მათ აქ აქვთ, ეს არის კანონთან პრობლემები, რომელიც შეიძლება შეიქმნას, ან შეიძლება ზოგიერთი მათგანი აღმოჩნდეს სასამართლო პროცესებში ჩართული. აი ეს არის მთავარი პრობლემა, რასაც უნდა მაქსიმალურად გავერიდოთ, იმიტომ რომ აქ შეიძლება პრობლემები დამატებით შეიქმნას შემდგომ. თუ ამას ქალწული აულის გვერდს, სხვა საშუალებას მინდა გითხრათ, რომ სხვა მხრივ პერიოდი კარგია. ტონუსი მაღალი აქვს, ანუ ჯანმრთელობა მდგრადია, ემოციურად სტაბილურია ეს ნიშანი, მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების, კარიული განვითარების, პარტნიორული ურთიერთობების დალაგების შანსები აქვს. მთავარია აი ამ ნეგატიურმა ტენდენციებმა არ მოუშალონ მას ნერვები. რაც შეიძლება სასწორებს შემოკარგო 100%-ით მოგეხდება დახარჯვა. იმისთვის რომ რაღაც აუცილებლად შენი ენერგიისა თუ გინდა რომ თქვენი იდეები რეალიზაციაში მოიყვანო, არ რაღაც პრობლემები გადაწყვიტო. ანუ აქ სანახევროდ მუშაობა არ განადგება კოსმოსი, ამას არ გაპატიებს, ეს ერთი ვიცოდეთ. და მეორეც ერთი მოგიწევს, რომ სიკვდილე უფრო მეტად შენი დიპლომატიური დელიკატურობის წინაპანზე წარმოჩენა, იმიტომ რომ უნდა გახსოვდეს, რომ საზოგადოების უმრავლესობა ცოტა ემოციურად ეგზალტირებულია ამ კვირის განმავლობაში და საჭიროა ვარიერება და არა პირდაპირ ხო, პირდაპირ მოქმედება რო არ იყოს, ხო, აი შენ ხა სასწორი მაგაშია დიდო სტატი, რა კომპრომისების დიდო სტატია დიპლომატიის და მშვიდობიანობის გზით და ამაში ბადალი არ აყავს და ამით ახსოვს ძირითადად წარმატებებს. აი სწორედ ეს მოგეთხოვება პირველში ამ კვირის გამართვალებით შენში. ვიცი ეს მორიალის ელემენტები ზოგჯერ გიშლის, მაგრამ ამ შემთხვევაში წამოწიო წინა პლანზე მაინც სასწორი შენში უკეთესია. რაც შეეხება თვით მორიალს აქ რა სახლის პრობლემები გახლეჩილია ოჯახსა და სამსახურს შორის და ამიტომ უამრავი საზრუნავი აქვს იქაც და აქაც და მთავარი აქ იპოვოს ბალანსი. და არ გადავარდეს რაიმე უკიდურესობაში, თორემ მეორე უკიდურესობა მომენტურად დაძაბავს. და მეორე მთავარი პრობლემა წყალქვეშა, ასე ვთქვათ, დინება არის რა? აკონტროლოს თავისი სიტყვები. შეუძლია ისე სარკასტულად გესწლიანად უკბინოს ადამიანს და პირდაპირ შუბში, რომ ფარუმტერთან თელარია შეიქმნას. შეუძლია ბატონო მიხეილ. ვის? მორიელზია საუბარი. ხო და სულ შეუძლია მეს გარემარტო ამ კვირაში. მაგრამ არის პერიოდი გამძაფრების ამისა და არის შედარებით 27 არის და ეს პრობლემები არ აწუხებს, ხო? აი ახლა არის გამძაფრების პერიოდი, როდესაც ეს პირიქით სიამოვნებს და გონია რომ ამით მაგარი ბიჭია. და სინამდვილეში შექმნის კონფლიქტებს და სერიოზულ სიამოვნებს. ამიტომ აი ეს ტენდენციები ვითხოვენ ყურადღებას, მაგრამ სხვა მხრივ ენერგიულია, აქტიურია, მეომარია, ინტუიციურია, ძალიან შარმიანია, ბევრი სასკეთო ტენდენციები არის. თავარი აი რატო ვაქცევ ყურადღებას ამ უარყოფით, რომ ამან არ შეუშალოს თლიანობაში კარგ პერიოდს. ჩვენც მოვერიდოთ მორიელებს. ნუ თუ გესმენათ გიტყვინა უბრალოდ გაატარე. ხო, რა, იქ უნდა მეთქვა, ყველაფერი თუ კარგად აქვს. გაატარე და დავტოვე. ნუ შეეჯიბრები, იმიტომ ვერ შეეჯიბრებ მორიელს მაინც გესლში. ეს დიდო სტატია ამ კუთხით. შილდოსთან რაც შეეხება მე ურჩევ რომ ტაიმ-აუტი აიღოს ამ პერიოდში, რატომ რომ ფინანსური დანაკარგების და შეცდომების ალბათობა მაღალია. პლუს ამას ის რომ მას აქვს რაღაც ფინანსური წარმატებები ეს აღიზიანებს სხვა ადამიანებს და ფარუმტრებს უჩენს. ამიტომ უმჯობესია პატარა ტაიმ-აუტი, გოდერძი მერწყული აქეთ ახლა ვისაუბრებთ მასზე ცოტა მოგვიანებით. პატარა ტაიმ-აუტი აიგოს და ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოს. როგორ ეთქობა რომ ამ ჯგუფში არ მუშაობს ეს კაც შევთხოვით ახლა მოსული. მოდი შეგაზოდიაქ ყველა ზოდიაქ ვიცით. ხო და შევკარგო რა
შეეხება თხის გას, აგერ ბატონო ალექს ფერგუსონი ახსენა, ჩვენმა სპორტულმა მოხილველმა და მისი ასე ვთქვათ დაავადება. ესეთ შემთხვევითი არ არის, ესე იგი რთული კვირაა და რთული პერიოდია თხის გათათვის ალექს ფერგუსონის თორედ ამ ნიშანს განეკუთვნება. მაქსიმალური ყურადღება ჯანმრთელობას მეტი დაისვენეთ, ნუ გადაიტვირთებით სარისკო მოქმედებას მოერიდეთ და მაქსიმალურად სიფრთხილე ხელმძღვანელებთან, ოჯახის წევრებთან, იმიტომ რომ ხასიათვალებადობა ძალიან სწრაფად იცვლება თქვენი ამ კვირაში და ამან შეიძლება გააღიზიანოს სხვა ადამიანები და შექმნას არასასურველი კონფლიქტები როგორც სახლში, ასევე სამსახურში. ამიტომ მაქსიმალური თავდაჭერა მოქმედება პრინციპით ჩვიჯერ გაზომ ერთხელ გაჭერი და გაუფრთხილდით ჯანმრთელობას ამ კვირის განმავლობაში შეეხება თხის გას. რაც შეეხება გოდერძის და მერწყულებს მისი სახით, მოდი ასე ვთქვათ, სხვა შორის შეიძლება ფინანსური მდგომარეობა გაიმჯობესოთ და გარკვეულწილად მატერიალური დივიდენდებიც კი იპოვოთ, წყაროები დივიდენდებისა, ამ ხრივ კარგია, მაგრამ სხვა ხრივ არის პრობლემები ახლობლებთან ურთიერთობის დაძაბულობის ალბათობა მატულობს. ამ დროს არის პერიოდი, როდესაც ენერგოტონუსი გაქვს დაბალი. ამიტომ მე არ გირჩევ აქტიურ მოქმედებებს, სარისკო მოქმედებებს ეხლა პირიქით გავუფრთხილდი შენ თავს, გადადი მშვიდ ცხოვრების რიტმზე, უკეთესია ინდივიდუალური შემოქმედება და არა კოლექტიური შემოქმედება და ამასთან ერთად მაქსიმალურად აკონტროლე შენ ემოცი, რომ არ შეხვიდე რაიმე სახის კონფრონტაციაში. ანუ ფინანსური კუთხით კარგი კვირა, მაგრამ ურთიერთობების კუთხით ცოტა დაძაბული. ამ ხრივ საჭიროა ცოტა მეტი დელიკატურობა. ხო? და თევზებს ურჩევ რომ მოერიდოს ყველა სახის გრანდიოზულ გეგმებს, აქ ნუ დასახავს, ნუ რა ვითარ დაპირებებს, ნუ გასცემს, ვით რომ მე შეიძლება ვერ შეასრულოს და ამას მოყვება პრობლემები, კონფლიქტები და მოერიდეს მაქსიმალურად უცხოეთთან კონტაქტებს და უცხოეთში მოგზაურობას ამ კვირის განმავლობაში. სამაგეროთ ინტუიცია მზარდია, შემოქმედებითი ნიჭის უნარის გამოვლენა შეუძლია, ფინანსური მდგომარეობა შეიძლება გაუმჯობესოს, თევზებს აქვთ კარგი შანსები, უღონდ აი ამ წყალქვეშა დინებების გათვალისწინებით. გაითვალისწინებთ, იქნებით გაფრთხილებული, შეიძლება მინდა კითხოთ ძალიან მოკლედ ბეჭედი რისი მატარებელია ნიშანს მატარებელია ეს შემოკავა არწია თაგაშტილი არწივი ეს არის სიმბოლიკა აღშენებლური ტენდენციებისა ხო როცა შენ გაქვს ესეთი სიმბოლიკა გვერდით თაგაშტილი არწივის ეს გეხმარება იმაში რომ კარგი საქმეები აკეთოს ხო შეიძლება ისπეთო ამაზე ვისაუბრებთ მორიალის სიმბოლიკაა ძალიან საინტერესო ერთ-ერთი თაგაშტილი ეს კონკრეტულმა ნიშანმა უნდა ატაროს თუ ნებისმიერ შეუძლია ეს არის დადებითი სიმბოლიკა იმიტომ რომ არწივი ეს არის პოზიტიური ენერგიების მატარებელი მგელისგან განსხვავებით რომ ის ნეგატიურ ენერგიებში გადადის. აი ეს ცხოველების ტოტემი ეს ცალკე თემა რომ შეგვიძლია გავშევოთ როცა გინდა. ძალიან დიდი თაგაშტილი არწივი იყოს ესე იგი ჩვენი მეგზური რომ კარგი საქმეები ვაკეთოთ. მიხეილ ცაგარელს დიდი მადლობა და ნუცა ქავთარაძეს უთმობთ ეთერს ქრონიკას. გაიშალებთ. დიდი მადლობა 9 საათში შესვლა ქრონიკის დროა ჩვენს ეთერში.